საქართველოს პარლამენტმა საჯარო სამსახურის შესახებ ახალი კანონი მიიღო. კანონი საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების ახალ სისტემას ითვალისწინებს. სისტემის მიზანია მოაწესრიგოს მოხლეთა ანაზღაურების დანამატებისა და პრემირების საკითხი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში რეკომენდაციები წარმოადგინა. რეკომენდაციები 29 მიმართულებას ითვალისწინებს და მისი შედგენა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების კანონმდებლობის ანალიზის საფუძველზე მოხდა. ახალი კანონი ძალაში 2017 წლის 1 იანვრიდან შევა. Ჩვენ შევისწავლეთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების კანონმდებლობა და პრაქტიკა მიმართულებით, რადგანაც საქართველოში ეს სრულიად ახალ სისტემას წარმოადგენს და მოამზადეთ რეკომენდაციები საქართველოს მთავრობისა და საჯარო სამსახურის ბიუროსათვის. ამჟამად საჯარო სამსახურის ბიურო და საქართველოს მთავრობა მუშაობს დათვინილების პროექტზე, რომელიც უზრუნველყოფს საჯარო მოხელის შეფასების სისტემას. საჯარო მოხელის შეფასების შედეგად უნდა მოხდეს საჯარო მოხელის დაწინაურება სამსახურში, მისი ახალისება და პროფესიული განვითარება.